გილოცავთ მეგობრებო, აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს და ეს არის მრავალს ქრისტე აღს დგა. გილოცავთ, საქართველოში მცხოვრებ ქართველებს ეს იქნებით ემიგრაციაში მყოფი, არ აქვს მნიშვნელობა. ყველა მართლმადიდებლს გილოცავთ საოცრად ამახელვებელ და ძალიან დიდ დღესასწაულს. ეს გახოდა მამა ჩემი, აქ სტუმრები ყავდა და ცოტა განვიტვირთეთ. ბატონო. აქ დედამცი ვიყავა მოამზადა, თუმცა მე არ დამილევი, აქ უკვე უსმენთ საოცარ სიმღერებს ჩემი ძმის აპატიცემულოდ. მე ჩავუგდეთ ვიდეოები, ჩვენ ძალიან გვიყვარს და მასაც და ძალიან ემოციური იყო. მღეროდით აქ, მოკლედ. სასიამოვნო დღე იყო. სხვისი არ ვიცი, მაგრამ მე ბიტლებზე, სმოკზე, აბაზე და მსგავს საოცრებებზე ვარ გაზრდილი, ასევე ჰამლეტ გონაშვილზე და ასე შემდეგ. ცოტა დაქოსმენდა მამა. სმოკი იყო თუ არ ვცდები ჩართული თუ ბიტლები არ მახსოვს. აქ უკვე წავედით ბაქაქურებში, საკო რაღაცას იღებ და არ ვიცი. მე და მარიკო და საშინელია მე დიდა გონთხვა წვიმა ტალახი წუნწუხი რა ვიცი რა შეიძლებოდა რომ ცუდი ამინდი ყოფილიყო და ისეთი კატასტროფული ყველაფერი იყო აბსოლუტურად მაგრამ ხო ნუ ასვისამთ სამთრის პერიოდია მაინც და ნახევარი გზა წვიმდა ნახევარი გზა არ წვიმდა და მოკლედ ახლა უნდა გაჩვენოთ ლამბაქი თავის ჭიქები აქვს რა თქმა უნდა, რომელიც ადრე უჩუქებია ჩემს მეუღლეს დედიკოსთვის, ხო და უმამაზესია და ამის მერე ამით დავყო. საშინელი ამინდია ხალხო, ტლაპო. რაო ჯეკი შიკალულოლა იყო. საშინელი. უკვე მივდივართ. ვერაფერი ვერ გადავიღე, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ხნით ამოვედით. მე დედა მამა მარიკო კობა აქ დავხვდო მწვადი შეგვიწვა. ხო და ახლა ყველა ერთად მივდივართ თბილისში. და მალე უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ მე საცობები დაიწყება. კი. ხო და ამიტომ ცოტა ადრე უნდა გავიდეთ. ძალიან ცუდია მიყვარს აი ეს სიხასხასე. დაიწყო უკვე სიხასხასის სეზონი. ძალიან მიყვარს. ჰაიდი ლამშვიდობის მეგობრებო. როგორ ხართ რა შვებით ხალხო? ხო ხართ კარგად. ესე იგი ჩემი კრებისფერი პიჯაკი ვერსად ვერ გადავატრიალეთ სახლი და მომიწია დუტის ჩაცვა და კარგი თქვენი მტროცივა. მაგრამ ჩემი კუსკუსა პიჯაკი მახსოვს დედასთან გავიხადე და სასწულზე და იმის მერე უგზოლკლოდ დაკარგულია და მეუბნებიან აქ არ არისო და რა ვიცი ალბათ ჩიტმაც აიღო ვერ გეტყვით. მაგრამ ეს ორი დღეა აშკარად არ არის იმის ამინდი რა ქვია პიჯაკის. ზემირ ტყავს ერთი წუთით გადმოვიდეთ. დღეს სამუშაო დღეა. მარიკო დღეს ხვალზე სახლში იქნება. ხალხზე გარ ვიქნები თბილისში. მიბრძანდები. გორამდე რამენაირად უნდა ჩავაღწიო. და მე მანქანით მივდივართ, ჩემი დეიდაშვილის მანქანით. გოგოებო, რა წამოსაც ბევრი მიწერთ. ვიყიდე ის აღარ მახსოვს რა ქვია. პაკეტებში რო აღირს 18 ლარი, როგორც იცით. ვინც არ იცით. ხო და იგივე ანტიბიოტიკია ეგ. დავითხრეს რომ ილევა მხოლოდ თვეში ერთხელ. ხო და ძალიან მეჭება ჩემ პრობლემას უშველოს წამალვა თვეში ერთხელ. ხო და დამიწერეთ აფთიაქში არ მომწონს თვეში ერთხელ იზევაო და ზოგი მონება სამჯერ უნდა დალიაო ეგ ხნივი ამ წყალში ეხსნება. ხო და ვერ გავიგე. აბა შემეხვიეთ ერთი რახ. როგორ დაგვეტყო რომ უკვე სამუშაო დღეა, სავსეა. სავსე იყო დღეს. ვაგონი გავუშვი. ისეთი სავსე იყო რომ გადატენილი. დედა როგორ მცხელა. ეს რა ჩავიცი. მაგრამ რა ვიცი ხალხო ვერ გაიგებთ ისეთი
ამინდებია. მე ის გავაგებდი პიჯაკისა და მაგათორე არაფერს აღარ დავეძებ. მოკლედ გუშინ გავემზადე მთლიანად, რაც უნდა ჩავიცვა. ერთი ის დამჩა, ჩხილები მოსაწესრიგებელი 0-ს დაბლა რომ აქვს. ანუ ნები უნდა მოვიყვანო მწყობში, ლაქი წავისვა. ამ მოკლე კუტიტა იმაზე ვერაფერს ვერ გავაკეთებ. სხვა ეს თავარია იყოს მოწესრიგებული. ესეთი რომ შევხედავ მომეწონოს. გრძელი მომეწონებოდა, მაგრამ აბა მომწყდა და მე ზანაშენები ძირში მივაჭერი. ბედნიერად. როგორ ჩაიარა გოგოებო აღდგომებმა. თავარია შვიდად, წყნარად. აიმე გურსოფოში ვიყავი ხალხო და რომ გამოვიარეთ გზის პირას, არ ვიცი რაღაცა სასაფლაოა და უშუალებელი ქვაბით უხთუხებდა. ცოტა საცობი იყო, მაგრამ გადავიდეთ წერილასწართ. ცოტა ის იყო საცობი სასაფლაო იყო ახლოს და გზის პირას და რომ მოვდიოდით, მან იყო საცობი ეს ხალხი რომ შედიოდა, გადიოდა მაგიტო რა. ხო და უშუალებელი ქვაბი ედგათ, უშუალებელი და რაღაცას ურევდნენ, არ ძაბე ჩაკაფულს ასე არა ვარ. და მეტნიერად ელოდებოდნენ ჩასქეროდნენ ამ უზარმაზარ ქვაბს. მე წელს ვერ ავედი ბებია პაპას საფლავზე. მამა კი იყო, მე ვერ ავედი. არა წელს მიპატიებოდ. სოფელში ვიყავით. ჩემი დიანთი მამთილი. ვინახულეთ. მე დედა მამა წასულები ვიყავით. აი მე ორი ნაჭერი წვადი ვჭამე რამხელა კალორია აქვს ხმეთო. ორი ნაჭერი წვადს უშველებელი. საფრთხეთ. კონტეინერებით მქონდა წაღებული საკვები, რაც მინდოდა რომ მიმეხო, თუმცა ვერმიშელი ეგრევე ამოვარდა. იმიტომ რომ წვადი რო დამხვდა ვერმიშელის აღარ მივეძალებ, სხვა რაღაცები მივირთვი. ვინეგრეტი მქონდა წაღებული ოღონდ მაიონეზის გარეშე. და ამას ძალიან დაბალი კალორია აქვს მაგის გარეშე. ხო და ვერმიშელი ახლა სულ თავი ბოლო ძალიან ცოტა იყო, 96 კალორია იყო, მეტი არ. ანუ გრამობით ძალიან ცოტა იყო. ზოგადად 115 კალორია აქვს ვარცდები. ხო და თამძიმია და აი რაღაცა ამდენი მუჩიშიც რა ჩაგეწყდეს ხალხო. მაგდენია ხოლმე ლამის 100 გრამი და რა სხვისი არ ვიცი, მაგრამ მე ვერ მანაყრებს ვერმიშელი. ხო და მაგაში 115 კალორიის დახარჯვას და 200 კალორიის დახარჯვას მე ჩვენი რამენო ყიერი მივირთვა. ხო და წვადი მივირთვი. 285 კალორია, 290. გამოვიდა ორი პაწაწინა ნაჭერი. იმიტომ რომ ღორის ნუ ზოგადად ნეკნის თან შამპურზე თურმე მოიტყვი და უფრო მაღალია. რატომღაც მეგონა რომ შამპურზე უფრო დაბალი კალორია ქონდა და ნუ რას უკაცრავად. ნუ იტყვი და შამპურს უფრო მაღალი აქვს. ტაფაზე უფრო ნაკლები, იმიტომ აქვს რომ ცოტა წყალში მე ხო ნაშვება და გამოაქვს ზედმეტი ცხიმი და რაღაცები და შამპურზე ზედმე ადნებაო. მაგრამ კი მივირთვი გემრიელად ეგ შენი ორი ნაჭერი თავისი ვინეგრეტით, ტარხუნით, ჭადით. ოკეთ ვიქეიფ. დამჩილე მომდება ეს გადაიღეშულო ეს აი მე არ ვიტაბებ ხა. რაც მინდა აგერ მილაგია თითებზე ხვირწინ. ხო და
მშვენივრად დავნაყარდი. მიწვადით. ეხლა ორსაც მივირთმევდი და 5-საც, მაგრამ რა ვენახე კალორია მივხვდი, რომ მეთქი დაუშეჩერდი. არქი დავარსებ. ზედა რაღაც სარიელია. რა გოსკოსადეთ. მაგრამ ისეთი მძიმეა ჩემი ჩანთა ხალხო. ამ კონტეინერი გადაძიძგილია. Let's go. 10 წუთით ადრე მოვედი. ეგრე დაიწყო. შევიდეთ. ხამონები არიან დღეს მოვედი. საღამოა, მოვედი უსაშველოდ დაღლილი, აი ისე მტკიოდა ფეხები, ლამის ვტიროდი. ერთ-ერთი რაც მინდოდა იყო ყავა. ისე ვიყავი, ისე გათიშული, რომ ვერც აგიხსნით, არ ვსაუბრობდი აქ, იმიტომ რომ მარტო არ ვიყავი და დიდად არც ვიყავი ამ ყველაფრის განწყობაზე და მჟავეს საოცარი წიწაკის მჟავეს მივაგენი, რომელსაც სულ ყიდულობ და ახლა გავსინჯავ. რა ხდება, სოსო ძმაო, მომიდუღე ყავა. საოცარი წიწაკაა, მოკლედ, ძალიან გემრიელი, თან საკმაოდ მწარეა და ძალიან კარგი გემო მქონდა, ძალიან, მაგრამ ძალიან კარგი ცხარე იყო სხვათა შორის. ისეთი რა ყოველ შემთხვევაში მიაყოლებდა. აჰა, შენი ამჯეროს. იმ დროს მამას საუბრობდა თან ვახმოვანებდი, თუმცა ეს კიდე საერთოდ სხვა დღეს ვახმოვანებ. ეს ხო საერთოდ სხვა დღეა. ეს ვიდეო გახავთ საერთოდ წინა დღეების ვიდეოები, პატარ-პატარა მონაკვეთები, რომელიც ვერ დავდე. აქ უკვე თმის შესახებად ვემზადები, გაჩვენებთ იმ ჭაღარებს, რომელსაც თქვენ შესაძლოა ვერ ხედავდეთ, თუმცა მე ვხედავ. თქვენც ალბათ ხედავთ. სული გამიმწერა ამ ჭაღარებმა, მაგრამ უნდა შევღებოთ. ეს უკვე არის წინა დღე, სანამ წავალ ახალციხეში. წავედით. ნახოთ ერთი რა გყავს ერთი. ჩემი ძმა გამიღე თუ შეიძლება. აუ, კაი ხო არ ყადაო. ძალიან კაია სოსო. ხალხო, გორში ვარ ოფიციალურად პირველად, ასე რომ მომილოცეთ. ესლა მოდელ რაღაცაში ვზივარ, მოკლედ ჩემა დაიდაშმა მე ხო იცით ვერ ყვევი და ანუ ეს მანქანა არის ადამიანი. იმდენად მაგარია, აი იმდენად მაგარია ხალხო, მე ხო მანქანები არ მიყვარს და ვიძახი რომ მანქანები თუ რა არ მიყვარს ხა დიდად თუ რა გავაკეთო. შემიძლია თქვა რომ ტესლა თუ მეყოლება პრავას ავიღებ. მაგრამ ტარება არ ვიცი. ჩემი ბიჭი მოდის სკოლასთან მოვაკითხეთ ჩემი დეიდაშვილის ბიჭს. ხო და გოროლო გესაუბრებ. როგორ ხარ? ძილებ. ეს რა მხელა კორპუსებია, სოსო წამოჭიმული. Facebook-ზე როგორ არის მარიამ? ქანდაკებას ავიწრო. ეს რა ლამაზია. ხახო რაღაც ჩაოლებენ კორპუსთან, დღეს ნახეთ რა ლამაზი. ნახვამდის. ეს ორი დროშა რა ლამაზად ფრიალე. მოკლედ უნდა დავაუთო ხა პერანგი, ანუ ეს რამდენჯერ თქვი მოვაჭრა თქო და ვერ უნდა მოვაჭრა ამას მე რა დავაუთო პერანგი და საკეთით წავიხო. მე სადმე გზაში გავჩერდებით 1-2 წუთი და უნდა ჩავიცვა, იმიტომ რომ აი მართლა აქედან იმ პერანგით ჩათვალეთ რომ იქ ჩავალ დაღეჭილი შესაბამისად აზრი არა აქვს ხო და გასულები არიან ახლა ჩემები რაღაცა უნდა იყიდონ და მოვლენ. ცუდია რომ წონაში კლება ვერ მოვასწარი, დღეს დარღვევის დღე მაქვს. რა ვქნათ? ყურაც ლამაზი და მოქნილი ვარ. ხო და აი მე ხალხო რა კომფორტული ყოფილა. ცხოვრებაში პირველად ვიმგზავრე. ასე იმით რა ქვია მინივენით ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში ნუ ადრე მივგზავრე ახლა ბათუმში, მაგრამ ნუ მე ვიძახი აი ესე მოკლე აი ის კარგად ვიმგზავრე ხალხო
40 წუთში ჩამოსისინდა ბედნიერად ეს ჩვენი მანქანა, აი მოქრო და მშვენივრად. გადაჭარბებით კი არ მოდიოდა, მაგრამ აი კარგად იარა რა. 6 ვიჯექით, ხო, 3, 2 უკან, ხო, სულ 6 ადამიანი ვიჯექით, ყველა დაგვარიგა ჩვენ ადგილმდებარეობებზე, მე საერთოდ არ ვიცოდი, სად ჩამოვდიოდი და მიგიყვანო მითხრა. ხო და ის კარგად ვიმგზავრე, მეთქი რომ გადმოვედი, მადლობა მეთქი კომფორტული მგზავრობისას. აგერ სახლის წინ გამიჩერა ზუსტად. ჩემი წითელთავა დეიდაშვილი დავინახე მე, მეთქი გამიჩერეთ. ვიგაჩერე მანქანები. ერთ-ერთი საძინებელი აქედან, ერთ-ერთი იქიდანაც, მაგრამ აქედანაც ცენტრალურ ტრასას უყურებს. ცენტრალურს არა, ანუ გზის მხარეა უბრალოდ, ერთ ცენტრალური იქ. ოიდე და აქ ავტობუსიც დადის, ანუ ამ ქუჩაზე. შვენიერი ამბავი. უკვე კარგია. ხო და უნდა მოვემზადოთ, ჯერ ყავა უნდა დავლე ველოდები ერთი როდეს მოვა ჩემი დეიდაშვილი, ყავა უნდა დავლე. შავი თვალის ფანქარი გავთალე, გავამზადე და დღეს ვერ ვიპოვე. ვერ მივაკულიე დღეს და შესაბამისად ვერ წამოვიღე, რავი, აქ თუ იქნება ჩემ გზალს მეეჭვება, მაგრამ თუ იქნება, მგონი არც ხმარობს ხა იქ შავ იმას. ძალიან მინდა რომ წავისვა. თმას ვიკეთებ კორპორატულზე რომ მქონდა, ანუ გადმოწეული, მაშინ გრძელი მქონდა უფრო და კარგად გავიკეთე და ახლა როგორ იქნება ალბათ სუდად დაყენდება, მაგრამ უკვე აღარ დავეძებ რა, იმდეს ნერვიულობ, აი მე რაც ბუწუწი ჩამოვარდა და ვაი და უირო, აი იმაში ვარ, რა ქვია, სულ განცდაში ვარ. ამიტომ როგორ დაყენდება, მთავარია ის სიკვდილამდე რო გასხია, ის ლაკი მაქვს. ხო და ამ სისინა მანქანით ჩავსრიალდები და სისინათი წავუსრიალდები. უზომოდ კმაყოფილი ვარ ხალხო ამ მანქანით, უზომოდ კმაყოფილი, ისე მომწონს რომ თუ დაძვირებს თორე ჩემი ოცნებების სიაში შეიძლება ჩამეწერა. წაწვირეთ. წინ არის უშველებელი თვით რომ ხლა კორპუსია 2, 4, 6, 9 სართულიანი მხელა თვალეწების ავაწვდი. გვიყურებს პირდაპირ. ხო და გავამზადებით, ხამოვალაგებ ჩემს ყველაფერს აბსოლუტურად. საყურეზე, ესე იგი, ისეთი ამბავი მქონდა გუშინ, ვერ ჩამოვყალიბდი, რომელი გამეკეთებინა. ჩემთვის რომელიც მინდოდა მოგიხსენებათ. იმ საყურის თვლები ვერ ვიყიდე და მავიწყდა, ამიტომ ის ზუსტად ანალოგი ვერ გავაკეთე. გავაკეთე წითელში, რომ ჩავიცვი, ვერ მომეწონა, არ ვიცი, არ მომეწონა. იმიტომ რომ ის მქონდა ამოჩემებული, რომ ის მინდოდა და შესაბამისად ვერ მომეწონა ყველა ვიწვალე. ну ხა სხვა დროს გავიკეთებ, მაგრამ ესე სასწრაფოდ არ ვიწვალებდი, ანუ მე წევო გამითავდა ჩახმა თუ რაღაცა იმებით ვუსვი რა, ძალიან ვიწვალე. სხვა დროს გავიკეთებ ხოლმე, ამიტომ შევარჩიე სხვა საყურე, რომელიც რომ ჩავიცი გუში ყველაფერი, მე გავიკეთე. ულამაზესია, ძალიან მოუხდა იმ ყველაფერს. ორი ვარიანტი მაქვს წამოღებული, ან ერთს გავიკეთებ, ან მეორეს. ორივე უზომოდ უხდება. უბრალოდ რომელ ხასიათზე ვიქნები, მაგაზე აქ ხა ყველაფერი აწყობილი, თორე აი ორივე ძალიან მოუხდა. ხო და დღეს დიდი დღეა. ჩემს სიძეს ვლოცავ აქედანაც დაბადების დღეს 50 წლის იუბილე აქვს და 25 წლის ქორწინების 25 წლის თავი და ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან ამაყი ვარ, ჩემი ნათის ქმარზეა საუბარი, ჩემი ნათისთან მივდივარ. სასწაული ადამიანი ყავს არჩეული თავის ცხოვრების თანამგზავრად. აი რა ვიცი, ნათის ცუდი არც უნდა ყავდეს რა, ისეთია თვითონ. და ყველა ჩვენი გვიყვარს, მაგრამ ესოც ჩვენია, იმიტომ რომ ძალიან დიდი ადგილი უკავია ჩვენს ცხოვრებაში. მე ვიყავი, რა ვიცი, მგონი 12 თუ რაღაც მასე წლის რომ მოვიდა ჩვენთან სიძეთ, ასე ვთქვა და თვეობით ვიყავი ხოლმე მათთან და აი მყვებოდა თან, აი არ ვიცი, ისეთ იყო გადამკვდარი
ჩემზე და არის კიდეც და შეუძლებელია რომ ვერ დაინახო და არ დაინახო, ანუ რა დამპალი უნდა იყო რომ არ დაინახო, როცა შენზე ადამიანი ამდენ ზრუნავს და არ ვიცი, სულ ვიძახი რომ ღმერთმა ეს საიდან გამოაგზავნა ეს ადამიანი, არ ვიცი, თქო უსასწაულესი ადამიანია. გილოცავ დაბადების დღეს ჩემოსაყვარელო, მინდა რომ დიდხანს მყავდე ბედნიერი, ჯანმრთელი, ისეთი როგორც შენს გულს გაუხარდება, რომ იყო ისეთი ცხოვრება, მინდა რომ გქონდეს და ძალიან მიხარია, რომ დღეს ვიქნები თქვენთან ერთად. მოკლედ, ტაქსების, აქაც რამდენი ტაქსი ყოფილია სახლთან. ესე იგი, მთელი ქალაქი ტაქსაობს, ხო? ესე იგი, ხო, ჩამოვიდა მცხოლი, სავარაუდოდ ეგ დილითაც წასულწამოსული იქნებოდა. ხო, ჩამოვიდა მცხოლი, აქედან ავკრიფავ, ისევ გაიქცევა. მე იქ, ანუ რამდენ რეისს აკეთებენ, არ ვიცი. ერთი წამოსვლა, ნუ სადღაც 100 ლარი არის. ხო? 100 ლარი უგროვდება. აქედან იქ, ნუ ერთი სამჯერო წავიდეს წამოვიდეს. კარგია. შრომობს ხალხი. სამსახურები 100 არ არის და ტაქსაობით მაინც გამოვიდეს რამე. ვითომ მინივენები აკრძალეს, ჯარიმები, იმიტომ რომ მარშრუტკებს სერიოზულად ჩაუღვარდათ ბიზნესი. იმიტომ რომ ძირითადად მინივენები დაქრეს ხალხი, რა თქმა უნდა, მინივენით მიჩენია. და ის არის, რა ქვია. რა ვიცი, მაინც ტაქსაობს ხალხი, იქით გა ქვეყანა მინივენით. რავი, აჯარიმებენო და შეება არც იყოს უმითხრეს და მე ჩემმა დეიდაში, მაგრამ არ არისო კაცო გამოხვალ თუ არა, ხალხი ყვირიანო. ერთი კაცი გამდივართო. ხო და რომ გამოვედი, არავინ არ იყო, ანუ ხაშური ყვიროდა მარტო და მე გორი ვიკითხე და მეტროსთან იქვე და ზუსტად შეესია ხალხი, კიდე კაი ჩემი ადგილი მაინც იყო დაწყედითო და გავიქეცით, მოვიდა ჩემი დეიდაშვილი. ამას ყავს ბავშვები წითელ თავებიანი გლდანში, რომ მივდიოდი ხოლმე. მალე გადმოვლენ თბილისში ისე. აი მე არ ვიცი, საოცრად მიყვარს გიჟდები. მეკურს ხოლმე რა, იცით, აი რომ ამბობენ ხოლმე, რომ დეიდაშვილებთან ურთიერთობა არ მაქვს და რაღაც, აი ვერ ვხვდები, როგორ არ აქვს სამხალხო ურთიერთობები, აი ამოდი ახლა, ყავას მოგიდუღებს სოსო და ვერ გავიგე, რამდენ ხანს უნდა გელოდო? რამდენ ხანს უნდა გელოდო, ბიჭი? ბიჭი, რამდენ ხანს უნდა გელოდო? აუ, რა მოგავს ჩემს კარი გაუყურას, მოახუხიერებს თირკველია ჩაწურეს. კაცო.